მოგესალმებით. მინდა წარმოგიდგინოთ Excel-ში შექმნილი პროგრამა, რომელიც საშუალებას გვაძლევს ვაწარმოოთ კონტროლი გაფორმებული ხელშეკრულების შესრულებაზე, ასევე გამოვიანგარიშოთ დავარიცხოთ ვადაგადაწილებლად მოწოდებულ თუ მოუწოდებელ საქონელზე საურავის თანხა და მოვახდინოთ ყოველივე ამის რეპორტინგი. ფაილში შესვლისთანავე მოგვითხოვება შევიყვანოთ მომხმარებელი და პაროლი, იმისათვის რომ ნებისმიერ მსურველს არ შეეძლოს ამ ფაილის მოხმარება და მასში რედაქტირებების განხორციელება. Konkrētულად mocemuli გვაქვს ორი მომხმარებელი, admini და useri. Admins გააჩნია უფლება აქვს რომ ნახოს ყველა სახის ინფორმაცია, ხოლო users მხოლოდ მიიღება ჩაბარების ფორმის გვერდი, რისი შევსების ვალდებულებაც მას გააჩნია. შევიდეთ adminis სტატუსით და მე მოვიხილოთ თვითონ ფაილი. კონტრაქტ შიტზე მოცემული გვაქვს ყველა ის ინფორმაცია, რაც ხელშეკრულებაში არის მოცემული, ასე ვთქვათ, მომწოდებლის დასახელება, ხელშეკრულების ნომერი, ხელშეკრულების გაფორმების გრაფიკი. ამ ველში მოცემული გვაქვს უშუალოდ მოსაწოდებელი საქონლის დაფარვის გრაფიკი, ნომენკლატურის ერთეული, შესყიდვის ობიექტის დასახელება, განზომილების ერთეული, რაოდენობა, ერთეულის ღირებულება და საერთო ღირებულება, ჯამური ღირებულება. რაც შეეხება y initials, ეს აღნიშნავს იმას, რომ ამ კონკრეტულ ხელშეკრულებაზე და ამ საქონელზე, უბრალოდ ამ კონკრეტულ ხელშეკრულებაზე ჩვენი კომპანიის მხრიდან მოთხოვნილია საგარანტიო თანხის არსებობა. Transactions გვერდზე გვაქვს რეესტრი იმ მოწოდებული საქონელისა, რომელიც მოწოდებაც უკვე განხორციელდა და ეს რეესტრი უშუალოდ ივსება მიიღება ჩაბარების ფორმის შევსებასთან ერთად. ხოლო რაც შეეხება ჯარიმის ველს, აქ ავტომატურად გამოიანგარიშება ის საურავის თანხა, რომელიც დაერიცხა მოწოდების პერიოდში თუ, რა თქმა უნდა, ვადაგადაწილებლად იქნა მოწოდებული ესა თუ ის პროდუქცია. რაც შეეხება თვითონ form გვერდს, სადაც განლაგებულია მიიღება ჩაბარების ფორმა, ამის შესავსებად საჭიროა დავაჭიროთ აი ამ ღილაკს ახალი ფორმის შევსება და ნახოთ მაგალითი დავუშვათ ამ ღილაკზე დაჭერასთან ერთად გამოდის ესეთი ფანჯარა, სადაც უნდა შევიტანოთ ჩემს ყიდულის შესახებ ინფორმაცია, ანუ კონკრეტულად ჩვენს კომპანიის შესახებ ინფორმაცია, დავუშვათ წარმომადგენელი იყოს გიორგი. თანამდებობა სიტყვაზე შესყიდვების სამსახურის წარმომადგენელი. და მას შემდეგ რაც ორივე შევიტანთ და დავაჭერთ Enter-ს, გამოდის უკვე აქტიურდება მიმწოდებლის, ანუ იმ კომპანიის გრაფა, ვისაც ექნება ვალდებულება რომ მოგვიტანოს, მოგვაწოდოს ესა თუ ის პროდუქცია და კომპანიის ველში ავტომატურად ჩამოშლით გამოჩნდება ის კომპანიები, რომელთანაც გვაქვს გაფორმებული ხელშეკრულება. ამასთან ერთად დავუშვათ თუ ავირჩიოთ შპს info service, აქ ხელშეკრულების ნომრის გრაფაში გამოჩნდება მხოლოდ ის ხელშეკრულებები, ან ხელშეკრულება, რომელიც გაფორმებული გვაქვს ამ კომპანიასთან. სიტყვაზე შპს info service-თან გაფორმებული გვაქვს ეს ნომერი ხელშეკრულება, ხოლო თუ ავირჩიო class productions, მაშინ ნახავთ რომ აქ სულ სხვა ხელშეკრულებებია მოცემული. ამ demo ვერსიისთვის განვიხილოთ შპს Delta.com-ის შემთხვევა, მისამართი იყოს თბილისი, წარმომადგენელი თქვა თუ ახტანგი, თანამდებობით იყოს დირექტორი. და გეტყვით რომ აი ეს მოცემული გრაფიკი არა და თარიღი აი ამ ველში მოცემული იქნება ყოველთვის ის თარიღი, რომელიც იქნება უშუალოდ მიიღება ჩაბარების ფორმის შევსების დღეს. შეგვიძლია სურვილისამებრ გავაკონტროლოთ და შევცვალოთ, თუმცა ალბათ უპირიანი იქნება რომ დავტოვოთ უცვლელად. ხელშეკრულების ნომრის შეტანასთან ერთად გააქტიურდება თავად ერთეულის შესატანი ველი, სადაც თუ ჩვენ ჩავწერთ ნომენკლატურულ ერთეულს და Enter-ს დავაწვევით, პროდუქციის დასახელება და განზომილების ერთეული ავტომატურად შეივსება და რაოდენობის შეტანასთან ერთად ერთეულის ფასი და სულ ფასიც ავტომატურად შეივსება. ყოველივე ამის შემდეგ უკვე ვაჭერთ ღილაკ Ads და ნახავთ რომ პროდუქციის ეს ველები ავტომატურად გასუფთავდა და შეტანილი ინფორმაცია გადანაცვლა აი ამ ქვედა ველში, სადაც ხდება ყოველი ახლა შეტანილი ინფორმაციის დამატება.
დავუშვათ, შევიტანოთ კიდევ სხვა ნომენკლატურული ერთეული, შესაბამისი რაოდენობა, დავაჭიროთ ღირაკე adds. იმ შემთხვევაში თუ შეტანილი იქნება არასწორი ნომენკლატურული ერთეული, რომელიც საერთოდ არ გვაქვს, ან ამ კონკრეტული ხელშეკრულებით არ არის გათვალისწინებული, გამოვა ესეთი შეტყობინება, რომ არასწორი მონაცემი შევიყვანეთ და უნდა ვცადოთ თავიდან და მარტივად შეგვიძლია შევიტანოთ თავიდან. კიდევ ერთი მომენტი, დააკვირდებოდეთ ალბათ, რომ აი ამ ველში რედაქტირების საშუალებები არ გვაქვს. იქნება გამომდინარე, რომ მარტივად ხელით არ მოგვიწიოს, არ შეგვემთხვეს ისეთი რამ, რომ არასწორი და არასასწორი რედაქტირება განვახორციელოთ. ამისათვის ჩვენ შეგვიძლია მიმართოთ აი ამ ღილაკს, რომლის შემდეგაც უკვე აქტიურდება ესა თუ ის სტრიქონი და უკვე შეგვიძლია ხელით შევიტანოთ ნებისმიერი რედაქტირება. მას შემდეგ რაც დავასრულებთ ყოველგვარი ცვლილებების განხორციელებას, შეგვიძლია ისევ OK ღილაკს დავაკლიკოთ და ისევ არარედაქტირებადი გახდება ეს ველი. გეტყვით, რომ ლიმიტი შესატანი ინფორმაციისა, ანუ ნომენკლატურული ერთეულებისა არის 50 პირობითი ერთეული ჩვენს კონკრეტულ შემთხვევაში, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ გარკვეული შეზღუდვა იქნება გამომდინარე, რომ მეტი არ შეუძლია, არა, ნებისმიერ დროს შეიძლება ამ რაოდენობის გაზრდა ან შემცირება. და იმისათვის, რომ ეს ველები, ანუ ჩამონათვალი აგრძელდებოდეს უსასრულობამდე და თვალისთვის, ასე ვთქვათ, ვიზუალური მხარე მარტივი და მისაღები იყოს, ამიტომ ჩამონათვალი შეზღუდულია ერთ გვერდზე, ასე ვთქვათ, მხოლოდ შეგვიძლია 10 ერთეულის დანახვა. შევიტანოთ მონაცემები და თქვენთან დარწმუნებით და ნახავთ, თუ რა იგულისხმება ამ შეზღუდვაში. და კიდევ ერთი რამ, თუ შეტანილი ინფორმაცია აღმოჩნდა არასასურველი, ანუ გვჭირდება უბრალოდ მისი წაშლა, შეგვიძლია დავაჭიროთ უბრალოდ AMX relax და წაიშლება. და უკვე როდესაც ჩვენ შევიტანთ რიგით მე-11 მონაცემს, ნახავთ, რომ ის ქვევით აღარ დაემატება და გადავა შემდეგ გვერდზე. შემდეგ გვერდზე გადასვლის შემდგომ უკვე გამოჩნდება ესეთი მარცხნივ მიმართული ის არის, რომელზე დაკლიკებით გამოჩნდება წინა შეტანილი ინფორმაცია და წინა ინფორმაციის გამოჩენასთან ერთად გამოჩნდება ასევე ეს მარჯვნივ მიმართული ის არის, რაც იმას ნიშნავს, რომ კიდევ გვაქვს შემდეგ გვერდზე რაღაც შეტანილი ინფორმაცია. ყოველგვარი რედაქტირება, რაც შეიძლება რომ განხორციელდეს დავუშვათ აი ამ შეტანილ პროდუქციაზე, უნდა განხორციელდეს მანამდე, სანამ დავაჭერთ ბეჭდა რედაქტირებას, იქნება გამომდინარე, რომ თვითონ მომხმარებელი users, რომელიც ამ მიღება-ჩაბარების ფორმას ავსებს, აღარ შეეძინება რედაქტირების განხორციელება უკვე, როდესაც თითოეული ეს ნომენკლატურული ერთეული დამატებული იქნება transactions გვერდზე არსებულ რეესტრში. რადგან ვიდეოს ბოლოს გაჩვენებთ, რომ user-ის შესვლის შემთხვევაში მხოლოდ ხილვადი იქნება ეს form გვერდი და არა სხვა რომელიმე ამ სამ გვერდთაგან. როგორც უკვე გითხარით, პირობითად შეზღუდული არის 50 ერთეულამდე შესატანი ინფორმაცია და აქედან გამომდინარე გვექნება სულ 5 გვერდი. დავაჭიროთ ბეჭდა რედაქტირებას და ნახავთ, რომ აი ამ შესაბამის ველებში შეტანილი იქნა ის ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ჩავწერეთ user form-ში. თუ ჩამოვართ ქვევით, ნახავთ, რომ ავტომატურად დამატებული იქნა ის შეტანილი 12 ერთეული პროდუქცია, რომელიც უკვე ჩვენ შევიტანეთ.
გადავიდით transactions გვერდზე და ვნახოთ, რომ აქაც დაემატა 10.03 რიცხვით შესაბამისი რაოდენობის პროდუქტი და ზოგიერთ მათგანზე ავტომატურად გამოიანგარიშა ჯარიმაც კი. თუ ჩვენ გვაქვს ვალდებულება, რომ გამოვწეროთ კიდევ ერთი მიღება ჩაბარების ფორმა ახლა უკვე სხვა კომპანიის წარმომადგენლებზე, ამისათვის მარტივად ვაჭერთ ახალი ფორმის შევსებას და ნახავთ, რომ უკვე არსებული მიღება ჩაბარების ფორმა გაასუფთავდა საჭირო ველების მონაცემებისგან და უკვე შეგვიძლია ხელახლა შევავსოთ ის. მას შემდეგ რაც უკვე შევიტანთ მონაცემებს, შეგვიძლია დავაჭიროთ ამ ბეჭდის relax და ამოიბეჭდება სასურველი ფორმა, რაზეც ხელი მოიწერება და უკვე ოფიციალური დოკუმენტი იქნება. გადავიდეთ report გვერდზე და ნახოთ თუ რა ინფორმაციას გვაწვდის იქ. ამ ველში მოცემული გვაქვს კომპანიების ჩამონათვალი, ხელშეკრულების გაფორმების თარიღი, ვადა, რომელიც აღებულია კონტრაქტის შიდიდან ასევე და არის ის ბოლო მოწოდების გრაფიკი, რომელიც აი აქ გვაქვს მოცემული, ანუ ივლისის თვე და არა სხვა წინა რომელიმე თვე, რადგან ლოგიკურად აი ბოლო მოწოდების გრაფიკით სრულდება ხელშეკრულების შესრულების ვალდებულება და თანხა, ხელშეკრულებით გათვალისწინებული თანხა. აი ამ დარჩენილ ველებში მოცემული გვაქვს უშუალოდ თუ რა ნაწილი იქნა მოწოდებული ხელშეკრულების შესრულებული, ასევე დაერიცხა თუ არა ხელშეკრულება, ანუ რომელიმე კონკრეტულად პროდუქციას საურავი და ასევე გვაქვს თუ არა ისეთი მოუწოდებელი პროდუქცია, რომელზეც გრძელდება საურავის დარიცხვა. კონკრეტულად აი ამ შესრულებულ ველში გვაქვს იმ პროდუქციის ხელშეკრულებით გათვალისწინებული ეგრეთ წოდებული ძირი თანხა, რომელიც უშუალოდ იქნა მოწოდებული, ანუ აი ამ სულ გრაფის სვეტი არის აღებული და შეუსრულებელი მარტივად ანგარიშდება, ანუ სულ თანხას გამოკლებული შესრულებული თანხა. დარიცხულ გამოქვითულ ველში მოცემული გვაქვს უკვე ის დარიცხული ჯარიმა, რომელიც ასევე transactions-შიც გვაქვს მოცემული აი ამ ჯარიმის სვეტში, ანუ უკვე მოწოდებულ, ვადაგადაცილებლად მოწოდებულ პროდუქციაზე რაც იქნა დარიცხული. ეს არის ის საურავის თანხა, რომელიც უკვე დაფიქსირდა, აღარ იზრდება, იქნა გამომდინარე, რომ მიუხედავად ვადაგადაცილებულობისა, პროდუქცია უკვე მოწოდებულია. დღეისათვის შემოსატანზე დარიცხული არის ის საურავი, რომელიც დაუშვათ ერიცხება ისეთ პროდუქციას, რომლის მოწოდების ვალდებულება უკვე კაიხანია დადგა და ჯერ კიდევ არ არის მოწოდებული, შესაბამისად ამ პროდუქციაზე საურავის დარიცხვა გაგრძელდება მანამ, სანამ არ შესრულდება მოწოდება უშუალოდ. და სულ გრაფა, რომელიც აი ამ ორ დარიცხულ საურავის ველს აჩემებს მარტივად. რაც შეეხება Y ინიციალს, რომელიც აქაც გვაქვს მოცემული, ეს შეგახსენებთ, რომ არის იმის აღნიშნული, რომ ამ კონკრეტულ ხელშეკრულებაზე ჩვენი კომპანიის მხრიდან მოთხოვნილია საგარანტიო თანხის არსებობა. აქ გეტყვით, რომ პირველ რიგში ამ რეპორტის მიზანია, რომ გააკონტროლოს სწორედ საგარანტიო თანხა მოთხოვნილი ხელშეკრულებები და ამასთან ერთად გააკონტროლოს ისეთი კომპანიები, რომლებსაც აქვთ მოთხოვნილი ეს ხელშეკრულება და მათი უბრალოდ საგარანტიო თანხა და მათი საურავი მიუახლოვდა გარკვეულ რისკიანობის ზღვარს. დემო ვერსიისთვის მოცემული გვაქვს AS ორი კომპანია, რომელსაც ასევე აქვთ საგარანტიო თანხა მოთხოვნილი და მიუახლოვდნენ გარკვეულ რისკიანობის ზღვარს. ამ გრაფაში მოცემული გვაქვს list box-ში ჩამონათვალი კომპანიების სრული ჯამური რაოდენობა, იქნა გამომდინარე, რომ შეიძლება მათი რიცხოვნობა უბრალოდ გაცდეს აი ამ ხილვად ზღვარს და რომ შეგვეძლოს მარტივად ვიცოდეთ რამდენია რაოდენობრივად ესეთი კომპანიები. იმისათვის რომ ნახოთ თვითონ რომელიმე კონკრეტული კომპანია, შეგვიძლია მოვნიშნოთ ის და მივიცეთ დავაჭიროთ relax shows და ქვედა მოცემული ცხრილი გაიფილტრება სწორედ აი ამ კომპანიით. და შესაძლოა ეს კომპანია ამ კომპანიას აქვს გაფორმებული რამდენიმე ხელშეკრულება და სარისკო თუ არასარისკო ხელშეკრულებებს ყველას გამოგვიჩნევს, იქნა გამომდინარე, რომ უკვე ჩვენი მხრიდან გაჩნდება ინტერესი, რომ სხვა ხელშეკრულებებზეც განახორციელოთ უკვე
გარკვეული ყურადღება გამოიჩინოთ ასევე მის შესრულებაზეც. თუ დაუშვათ და მაინტერესებს რამდენიმე კომპანიის ერთდროულად არჩევა, აქ list box-ში ამის საშუალება არ მაქვს, დაუშვათ თუ გამოვიყენებ control relax-აც კი და უნდა მიმართო აი ამ options, რომელიც საშუალებას მომცემს არჩიო თუნდაც ორივე ერთდროულად და show-ზე დაკლიკებით უკვე მონაცემი გაიფილტრება შესაბამის მონაცემებით. იმ შემთხვევაში თუ უბრალოდ ყველა მინდა ამოვარჩიო, დავაჭერ select alls და მოინიშნება ავტომატურად ყველა. ეს რაც შეეხებოდა ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი მონაცემების ფილტრაციას და ამავდროულად აი ამ გრაფით ჩვენ შეგვიძლია ნახოთ ყველა ის ხელშეკრულება თუ კომპანია, რომელმაც დაარღვია მოწოდების გრაფიკი და დაერიცხა თუნდაც ერთ თეთრი საურავიც კი. თუ ჩვენ მოვნიშნოთ show all overdated contracts, გვიჩვენებს ყველა ასეთ ტიპის მონაცემს. იქნა გამომდინარე, რომ ყველა ჩვენს ამ demo ვერსიაში მოცემულ ხელშეკრულების ნომერზე დარიცხულია უკვე რაღაც გარკვეული ტიპის საურავი, გვიჩვენებს ყველა ჩამონათვალს ასე ვთქვათ და აი ამ გრაფაშიც უკვე გვიჩვენებს როგორც წინა შემთხვევაში იყო ჯამურად იმ კომპანიებს, რომლებსაც მოხდა საურავის დარიცხვა. რაც შეეხება აი ამ editing options, საშუალება გვაქვს მარტივად ასე ვთქვათ დავმალოთ თუ გამოვაჩინოთ headings, ეს ამოშლები და ასევე გამოვაჩინოთ ან დავმალოთ თავად formula bar და თვითონ menus პანელი. ალბათ რომ ისაღები სამუშაოდ იქნება ეს, ხოლო ყოველი სასურველი რედაქტირებისთვის შეგვიძლია უბრალოდ დავაჭიროთ ამ ხილებს და გამოჩნდება ეს პანელიც. აქვე გეტყვით რომ როდესაც იგი დამალულია, ვერანაირი ინფორმაციას ასე ვთქვათ რედაქტირებას ვერ გავუკეთებთ, ან ვერ შევცვლით, მას შემდეგ რაც გამოვაჩინთ თვითონ menus panels, უკვე შეგვიძლია რა მონაცემების შეყვანაც. და ბოლოს მინდა გაჩვენოთ ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ შევდივართ როგორც user-ი, ამისათვის თავიდან გავხსნათ ფაილი, მომხმარებლის სახელი შევყვანოთ user-ი და შესაბამისი პაროლი და ნახავთ რომ გააქტიურებულია მხოლოდ form sheet-ი და თუ ჩვენ დავაპირებთ მივცეთ unhide, უბრალოდ ესეთი option-ი არ არის აქტიური და შესაბამისად სხვა მონაცემები არც გამოჩნდება და არ იქნება მისთვის ხილვად. ეს იყოს სულ ის საკითხები, ძირითადი საკითხები, რის შესახებაც მინდოდა თქვენთან მესაუბრა ამ demo ვერსიის გარშემო და თუ თქვენ დაგაინტერესებთ, გაგიჩნდებათ რაიმე ტიპის კითხვები, შეგიძლიათ დააფიქსიროთ თქვენი აზრი, მე სიამოვნებით გიპასუხებთ და დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე, მადლობა ყურადღებისთვის.